ბატონო პრემიერ-მინისტრო, ძვირფასო დეპუტატებო, ძვირფასო კოლეგებო, ძვირფასო სტუმრებო, დღეს მაქვს პატივი, რომ თითოეული იუსტიციელის სახელით ჩაგაბაროთ საქართველოს პრემიერ-მინისტრს, ჩემს კოლეგებს და საქართველოს პარლამენტის წევრებს, რომლებიც არიან წყარო ჩვენი აღმასრულებელი ხელისუფლების და ასევე დამსწრე საზოგადოებას და თითოეულ ჩვენს მოქალაქეს 4 წლიანი საქმიანობის ანგარიში. მათთვის, ვისაც არ ექნება დრო, რომ ეს რამდენიმე წუთიანი სიტყვა ბოლომდე მოისმინოს, დავსვამდი კითხვას, თუ როგორ შეიძლება 3-4 წინადადებით შემოფარგლო ის, რასაც აკეთებდა იუსტიციის სამინისტრო გასული 4 წლის განმავლობაში. ეს იყო 3 ძირითადი მიმართულება, შენება ინსტიტუტების კანონებით და ჩვენ 4 წლის მანძილზე 240 კანონ პროექტი, როგორც მთავრობის ინიციატივა გავგზავნეთ პარლამენტში, რომლიდანაც 80 კანონ პროექტი იყო იურისტებმა იციან ეს, რასაც ნიშნავს წამყვანი კანონ პროექტი, ანუ 80 რეფორმა, რომელიც ჩვენ პარლამენტს გავუგზავნეთ განსახილველად. ასევე თუ კი რამდენიმე ციფრით უნდა შეაფასოს ჩვენმა მოქალაქემ 4 წლიანი საქმიანობის ანგარიში, ეს არის თუნდაც ის, რომ დღეს ამ 4 წლის თავზე ჩვენი პროექტების და რეფორმების შედეგად ჩვენ საარჩევნო სიაში არის 2.800.000 დაზუსტებული და უტყუარი მონაცემი, რაც გამორიცხავს იმას, რომ ჩვენს ქვეყანაში როდისმე დაბრუნდეს არჩევნებისას ის, რასაც ქვია მაგალითად კარუსელი ან გაყალბების შესაძლებლობა. ასევე ჩვენ მიწის რეგისტრაციის რეფორმის ფარგლებში დღეისათვის უკვე ბოლო 6 თვის მაჩვენებელია, რაც რეფორმა ჩაირთო, ჩვენს მოქალაქეებს უფასოდ და ბარიერების გარეშე უკვე დაურეგისტრირეთ 60.000 მიწა, რაც ასევე არის უპრეცედენტო მაჩვენებელი, რადგან მაგალითად 2010 წელს ეს იყო 13.000 მიწა იგივე პერიოდში დარეგისტრირებული, ხოლო შარშან მხოლოდ 25.000. მეორე მიმართულება ეს გახლდათ ელექტრონული სერვისები და სერვისების მიწოდება ზოგადად, როდესაც ჩვენ მიზნად ვისახავდით, რომ ახალი ტექნოლოგიები ჩაგვეყენებინა მოქალაქის სამსახურში და ხელმისაწვდომი გაგვეხადა თითოეული მოქალაქისთვის ის, რასაც ქვია სახელმწიფო მომსახურება და სახელმწიფო სერვისები. მესამე მიმართულება ეს იყო ფიზიკური ინფრასტრუქტურის მშენებლობა და ძალიან მეამაყება ის, რომ ჩვენ იუსტიციის სამინისტრომ, რომელიც თითქოს და პრინციპში არც არის მთავარი, ასე ვთქვათ, მისი დანიშნულება ინფრასტრუქტურული მშენებლობები, ჩვენ მაინც შევძელით და ამ პირობებში 32 სოფელში ავაშენეთ საზოგადოებრივი ცენტრი, რაც ნიშნავს იმას, რომ არა 32 სოფელში მივაწოდეთ სახელმწიფო სერვისები ჩვენს მოქალაქეებს, არამედ 5-ჯერ მინიმუმ 5-ჯერ მეტ სოფელში, იმიტომ რომ თითოეული საზოგადოებრივი ცენტრი ფარავს იმ სოფელს, სადაც აშენდა და გაიხსნა ეს უნიკალური და მე ვიტყოდი ჩვენს მოსახლეობაში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ინფრასტრუქტურა, არამედ ფარავს მეზობელ სოფლებსაც, აშენდა 7 იუსტიციის სახლი და 1 არის მიმდინარე მშენებლობა ახალქალაქში. ასევე ჩვენ ვაშენეთ ეროვნული არქივები კახეთში, სამეგრელოში, ქვემო ქართლში და ავაშენეთ თუნდაც ეს პავილიონი, სადაც პირველად ეროვნულ არქივს 1930-იანი წლებიდან გაუჩნდა ამგვარი შესაძლებლობა, რომ თანამედროვე ინფრასტრუქტურა ჰქონოდა. კანონებს რაც შეეხება, ეს არის იუსტიციის სამინისტროს მეტნაკლებად ცნობილი საქმიანობა. ჩვენ ძალიან ბევრი ვიმუშავეთ იმაზე, რომ ადამიანის უფლებები ყოფილიყო კანონით უფრო მეტად დაცული, რომ მართლმსაჯულება ყოფილიყო დეპოლიტიზირებული, რომ პროკურატურა ყოფილიყო უფრო ღირსეული უწყება, ვიდრე ჩვენ დაგხვდა, როდესაც მოვედით ხელისუფლებაში და არ ყოფილიყო, როგორც ამას მე ვისახავდი მიზნად, ხელწამოსაკრავი ვინმეს მიერ და მე ვფიქრობ, რომ ის კანონები, რაც ჩვენ შევიმუშავეთ, მიანიშნებს იმაზე, რომ ჩვენ ამ ინსტიტუტების მხრივ, ვინც მონაწილეობს მართლმსაჯულების ქმნაში, ვდგავართ განვითარების სწორ გზაზე. მე არ შევჩერდები დეტალურად იმ რეფორმებზე, რასაც ქვია მართლმსაჯულების
რეფორმის პირველი ტალღა, რომელმაც დეპოლიტიზაცია მოიტანა იუსტიციის უმაღლესი საბჭოსი, მეორე ტალღა, რომელმაც მოიტანა შეფასების სისტემის დანერგვა მოსამართლეებისთვის. შევჩერდები ორი სიტყვით იმ უმნიშვნელოვანეს და უნიკალურ კანონზე, რომელიც პარლამენტმა მიიღო ერთსულოვნად, ეს არის ბავშვთა მართლმსაჯულების კოდექსი და ჩვენ ამით ვიქეცით მისაბაც ქვეყნად, არა მხოლოდ სამი ქვეყნისგან შემდგარ რეგიონში, არამედ უფრო მაკრორეგიონში და ძალიან ბევრი დასავლეთ ევროპული ქვეყანა დღეს ფიქრობს, რომ ქართული აი ეს უნიკალური ტექსტი, ბავშვთა მართლმსაჯულების კოდექსი გადაიღოს და აქციოს თავის ქვეყნის ფარგლებში ნიმუშად. ჩვენ სულ რამდენიმე დღის წინ ასევე დავასრულეთ და მთავრობას წარმოვდგინეთ სტამბოლის კონვენციის სარატიფიკაციო პაკეტი, რადგან თქვენ იცით, რომ სწორედ ქართული ოცნების პოლიტიკური ნების შედეგად, რომელიც მანამდე არ არსებობდა, ჩვენ შევძელით ხელი მოგვეწერა ქალთა უფლებების და ოჯახში თუ ოჯახს მიღმა ყველა ტიპის ძალადობის დასამარცხებლად შექმნილ ევროპულ კონვენციაზე, რომელიც სტამბოლის კონვენციის სახელით არის ცნობილი. აღარაფერს ვიტყვი იმაზე, რომ სისხლის მართლმსაჯულების სისტემაში ჩვენ მოსამართლეებთან, პროკურორებთან, შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებთან ერთად შევძელით ის, რასაც დიდი ხანი ყველა იურისტი ელოდა საქართველოში, გავაფართოვეთ დაზარალებულის უფლებები, გავაფართოვეთ დაცვის, ანუ ადვოკატის უფლებები, შევიმუშავეთ მატერიალური კოდექსი, რომელიც უფრო ლიბერალურია, გავლილი აქვს ექსპერტიზა მას ევროსაბჭოსი და ძალიან მალე იქნება წარდგენილი პარლამენტში განსახილველად. ეს და ძალიან ბევრი სხვა კანონი, როგორც თქვი, 80 რეფორმა, 240-მდე კანონ პროექტი, რომელიც პარლამენტში გაიგზავნა მთავრობის ინიციატივით, ეს არის მეტნაკლებად ცნობილი ჩვენი საქმიანობის ასპექტი, ამიტომაც მე ამ თემაზე საუბარს დღეს ამით დავასრულებ, დანარჩენი რა თქმა უნდა იმ ბროშურებშია მოცემული, რომელიც თქვენ დაგირიგდათ. მე მინდა შემოგთავაზოთ ცოტა სხვა ასპექტები ჩვენი საქმიანობის, რაც შედარებით ნაკლებად არის ცნობილი და წარმოაჩენს იუსტიციის სამინისტროს სიპის 11 სიპის საქმიანობას ძალიან მოკლედ 11 სიპისა, რომელიც თავისი მიმართულებებით არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე ხშირად ვეუბნები მათ, რომ ისინი არიან სტრატეგიული მნიშვნელობის ჩვენი მოქალაქეებისა და ქვეყნისთვის. რა იყო სიახლე ამ 4 წლის განმავლობაში, რა რეფორმები დაინერგა, ზოგიერთი შიგნით უწყების შიგნით პოპულარული, ზოგიერთი პირველ კვირებში ძალიან არაპოპულარული ჩვენივე თანამშრომლების გადასახედიდან, რადგან ისინი მიჩვეულნი იყვნენ სხვანაირ მუშაობას და ამას როცა ვამბობ, ფიქრობ პირველ რიგში თუნდაც საჯარო რეესტრზე, სამოქალაქო რეესტრზე, ნოტარიუსთა პალატაზე, რომლებიც მიჩვეულნი იყვნენ სხვანაირ მუშაობას, რომელსაც ქვია მე ვიტყვი და მოქალაქემ გაიგოს. ჩვენ ეს კულტურა დავასრულეთ, ჩვენ რომ ვიტყვით მოქალაქემ კი არ უნდა გაიგოს, ჩვენ ისე უნდა ვთქვათ, რომ მოქალაქისთვის ჩვენი იურისტების ენა იყოს ხელმისაწვდომი და ქართულ ენაზე გასაგები. აღსრულების ეროვნული ბიურო ამ 4 წლის თავზე ჩვენი დაუღალავი შრომის შედეგად გახდა მოქალაქის პარტნიორი. ჩვენ ავირჩიეთ აბსოლუტურად სხვა სტრატეგია, ვიდრე ის სტრატეგია იყო, რომლითაც მუშაობდნენ წინა პერიოდში. ჩვენ ავირჩიეთ სტრატეგია, რომელსაც ქვია არა სადმე შევარდნის, გამოსახლების, მოქალაქის დაჩაგვრის, ოჯახების გაუბედურების, არა, ჩვენ ავირჩიეთ მხარეთა ინტერესების დაცვის სტრატეგია და მე მინდა ყველა ჩვენს კრედიტორს, იქნება ეს ბანკი, იქნება ეს ინდივიდი, ჩვეულებრივი მოქალაქე, მადლობა გადაუხადო, რადგან ჩვენ როდესაც მედიაციაზე გავაკეთეთ აქცენტი, რა თქმა უნდა, მედიაცია ვერ შედგება მხოლოდ მევალის სურვილით, ჩვენ კრედიტორების ნებაც გვჭირდებოდა ამაში და მადლობა მათ. ციფრები რომ გითხრათ, აღსრულების პოლიციამ თუ 2013 წელს 154 დასრულებული საქმიდან 60 დაასრულა მორიგებით, წელს 316 დასრულებული საქმიდან 263 დასრულდა მორიგებით. ეს არის ძალიან დიდი მაჩვენებელი და მე მინდა თითოეულ აღსრულების პოლიციელს იმ ძალიან რთულ შრომაში, რომელსაც ქვია ოჯახის კარზე დაკაკუნება, ოჯახში შესვლა, რაც არის ფსიქოლოგიურადაც ძალიან რთული საქმე, მადლობა გადაუხადო, რადგან მათ 80-ზე მეტი პროცენტი საქმეების დაასრულეს
მორიგებით. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია იქნება ეს doing business-ის თუ სხვა მაჩვენებლებისთვის, რომ აღსრულების პროცესი იყოს სწრაფი და მორგებული ორივე მხარის ინტერესზე. ამიტომაც ჩვენ რა თქმა უნდა ვიმუშავეთ იმისთვის, რომ გაგვეზარდა სწრაფად აღსრულებული საქმეების რიცხვი. 2013 წელს ეს იყო 39,000 საქმე, წელს კი ჩვენ დავასრულეთ 60,000 საქმე. ეს არის დიდი ნაბიჯი იქითკენ, რომ ჩვენ კიდევ უფრო გავაუმჯობესოთ ის მაჩვენებლები, რაც გვაქვს. არაფერს ვიტყვი იმაზე, რომ აღსრულების პროცესში ჩვენ შრომა დავანაწილეთ, რათა აგვეცინებინა კორუფციის რისკები და ერთი აღმასრულებელი ყველას, ვისაც ქონიათ აღსრულებაში საქმე, იცით, რომ თავიდან ბოლომდე იყო მომაგრებული თქვენ საქმეზე, ეს კულტურა დასრულდა, დღეს შრომა არის დანაწილებული, ისე რომ ერთი აღმასრულებელის ხელში არასდროს არის ერთი საქმის და ერთი ოჯახის ბედი. აქედან გამომდინარე ჩვენ მივახციეთ იმას, რომ აღსრულება ხდება უფრო სწრაფად, პლუს დაინერგა ძალიან ბევრი დისტანციული და ელექტრონული სერვისი, რამაც doing business-ის კონტრაქტების აღსრულების კომპონენტში ჩვენი ქვეყანა წინ წაწია. ჩვენ ასევე შვედი კოლეგების დახმარებით, რომლებიც რა თქმა უნდა, როგორც ნეიტრალური ჩვენი კოლეგები, ასე მოვიაზრებდით მათ და არიან კიდეც, მათ ჩაატარეს ჩვენთვის კვლევა და 4 წლის თავზე გვაქვს შემდეგი მაჩვენებელი. აღსრულების ეროვნული ბიუროს მიმართ ნდობა აქვს მომხმარებელთა 74%-ს, არამომხმარებელთა 67%-ს, კრედიტორის და მევალეების 69%-ს, რომლებიც ფიქრობენ, რომ აღმასრულებლები, აღსრულების პოლიციელები მუდმივად განიცდიან გაუმჯობესებასა და განვითარებას. სამოქალაქო რეესტრი ყოფილი, რომელიც არის გაცილებით უფრო დიდი და თანამედროვე სტრუქტურა, ვიდრე იყო ბევრი წლის მანძილზე, ეს გახლავთ სერვისების განვითარების სააგენტო. მე არაფერს ვიტყვი და არ შევჩერდები იმაზე, რომ რა თქმა უნდა ინფრასტრუქტურული განვითარება გაგრძელდა, თუნდაც იმით, რომ 9 ქორწინების სახლი გაიხსნა საქართველოს სხვადასხვა ქალაქში და მოქალაქეებს, რომლებიც ამბობდნენ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი რიტუალია ჩვენს ცხოვრებაში, მაგრამ აი იქ რომ მივდივართ, სადაც ხელი უნდა მოვაწეროთ, მაინდა-მაინც არ მიგვიხარიაო, ეს გამოვასწორეთ იქ, სადაც ყველაზე მეტი პრობლემები იყო და იუსტიციის სახლებში დღეს მოქალაქეებს მიუხარიათ, რომ ეს ლამაზი დღე იზეიმონ უკეთესად, შემოვიღეთ ახალი დიზაინი ქორწინებისა და დაბადების მოწმობების, ისევ და ისევ, იმიტომ რომ მომხმარებლებმა თქვეს, რომ ეს მათთვის იყო მიუღებელი, როგორი ფორმატიცაც ეს დოკუმენტები, მათი ცხოვრების მნიშვნელოვანი დოკუმენტები გაიცემოდა. ჩვენი დიპლომატებისთვის, უცხოელი დიპლომატებისთვის საქართველოში საგარეო საქმეთა სამინისტროსთან ერთად შევქმნით საქართველოში აკრედიტებული დიპლომატების საიდენტიფიკაციო დოკუმენტების ჩანაწერების მართვისა და დიპლომატის სტატუსის დამადასტურებელი პირადობის დოკუმენტის დამზადება გაცემის ელექტრონული სერვისი, ასევე შევქმნით გემების ელექტრონული რეესტრი ჩვენი კოლეგების საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოსთვის, შემოვიღეთ მესამე თაობის ბიომეტრიული პასპორტები, რომელიც მე მიხარია, ხანდახან მეუბნებიან, რა ცოტა რაღაც გიხარია, მაგრამ მიხარია, იმიტომ რომ ის პასპორტები, რომელსაც ჩვენ გავცემდით, ყველას მოგიხმარიათ და იცით, რომ როგორც კი გადაშლიდით, ტყდებოდა. და ძალიან ბევრი მოქალაქე ამიტომ ჩიოდა, ასევე იყო მოუქნელი და სწრაფად საჭიროებდა შეცვლას. მესამე თაობის ბიომეტრიული პასპორტი არის ის, რაც ჩვენ სწორედ აი ამ კარში, ევროპის კარში შეგვიყვანს, მე მჯერა, ისევე როგორც ჩვენს პოლიტიკურ გუნდს ჯერა ძალიან მალე, როდესაც ვიზა ლიბერალიზაციის პროცესი ძალიან მალე რამდენიმე კვირაში წარმატებით დასრულდება. ჩვენ პირველად დავიწყეთ წელს ქუჩაში მომუშავე და მცხოვრები ბავშვების უფლებებზე სერიოზული მუშაობა და ამ ბავშვებზე დავიწყეთ გაცემა საიდენტიფიკაციო ბარათების. ეს ნიშნავს იმას, რომ დღეს შესაძლებელია ნებისმიერი ასეთი ბავშვის იდენტიფიკაცია, რაც ადრე იყო შეუძლებელი და ეს ნიშნავდა იმას, რომ ქუჩაში მიტოვებული ბავშვი საკუთარი თავის ანაბარა, ან იმ მშობლის ხელში, რომელიც მას ქუჩაში უშვებს სამუშაოდ, ვერც კი ვახერხებდით სახელმწიფო სტრუქტურები, იქნებოდა ეს ჯანდაცვა თუ სხვა სახელის და გვარის გაგებას. დღეს ეს არის შესაძლებელი იმ რეფორმების თანახმად, რაც
ტრაფიკინგის წინააღმდეგ უწყებათა შორის საბჭოში ჩავატარეთ. ჩვენ გავწევრიანდით იკაოპკდ-ს დირექტორიაში, რაც ნიშნავს, რომ ჩვენ მიერ გაცემული სამგზავრო დოკუმენტები არის უცხოენში ნდობა გამოცხადებული, რის გარეშეც ვიზა ლიბერალიზაცია ვერ მოხდებოდა და ჩვენ საქართველოს ამ დირექტორიაში გაწევრიანება საშუალებას გვაძლევს, რომ ჩვენმა მესაზღვრეებმა პირდაპირ დაინახონ სხვა ქვეყნებში გაცემული სამგზავრო დოკუმენტების შესაბამისი ინფორმაცია და ჩვენ შეგვეძლოს, რომ მოქალაქეები გადაადგილდებოდნენ უსაფრთხოდ. ჩვენ შემოვიღეთ ახალი სერვისები, როგორც სერვისების განვითარების სააგენტოში, ასევე იუსტიციის სახლში, სერვისების განვითარების სააგენტოში დავიწყეთ განათლების სისტემაში შემავალი სასწავლო დაწესებულებების მიერ გაცემული დოკუმენტების ლეგალიზაცია და აპოსტილით დამოწმება განათლების სამინისტროსთან თანამშრომლობით, რაც იმას ნიშნავს, რომ რაიონებიდან ხალხს აღარ უწევს თბილისში ჩამოსვლა, რაც იყო და არის ჩვენი მთავრობის 4-პუნქტიანი გეგმის ნაწილი, კერძოდ ის, რომ სახელმწიფო იყოს ხალხთან ახლოს, მოქალაქე ვინც ცხოვრობს რაიონში თუ სოფელში, არ ეძებდეს სახელმწიფოს და საჯარო სერვისს და სახელმწიფო სერვისები არ იყოს მხოლოდ დიდი ქალაქების ფუფუნება. სახელმწიფო და სერვისები უნდა იყოს ხელმისაწვდომი სოფლიდან გაუსვლელად. ეს არის ჩვენი მიზანი და იქნება კვლავაც. მე მინდა UNHCR-ს აქვე გადაუხადო მადლობა, რადგან ჩვენ გვყავდა 1700 აპატრიდი მოქალაქე საქართველოში, რაც ნიშნავს იმას, რომ არ გაქვს მოქალაქეობა, არ გაქვს საბუთი, არაფერზე ხელი არ მიგიწვდება და ჩვენ 1700 აპატრიდიდან, მოქალაქეობის არ მქონე პირიდან ჩამოვედით 600-მდე, რაც არის ძალიან კარგი მაჩვენებელი. როგორც გითხარით, 32 სოფელში აშენდა და გაიხსნა საზოგადოებრივი ცენტრი. ისმის ხოლმე კითხვა, როგორ შეირჩა ეს სოფლები. ეს სოფლები შეირჩა ისე, რომ 2000 ადამიანი მაინც უნდა ყოფილიყო ამ სოფელში, უნდა ყოფილიყო სასაზღვრო ზოლი, ეთნიკური უმცირესობებით დასახლებული და რა თქმა უნდა, ჩვენ 2 წლის წინ ახალი კრიტერიუმით შემოვიტანეთ, ეს არის საოკუპაციო ხაზი, სადაც აშენდა ასევე საზოგადოებრივი ცენტრები. მე მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენს ერთგულ პარტნიორებს, ლიბერთის და მაგთის, რომლებიც ჩვენთან ერთად აჩვენებენ იმას, რომ სოფლებში კერძო და საჯარო პარტნიორობა არის შესაძლებელი და ამ ორი კომპანიისთვის ხშირად აგვიშენებია ისეთი ცენტრი, რომელიც მომგებიანი მათთვის არ ყოფილა, მაგრამ მათ იმიტომ რომ ესმით, რომ მოქალაქესთან ახლოს არა მხოლოდ სახელმწიფო უნდა იყოს, არამედ კერძო სექტორიც და მომსახურებაც ეს ნაბიჯები გადადგეს. სხვა მშენებლობები მიმდინარეობს ბაკურიანში, სადაც საკურორტო ზონა, ფასანაურში ასევე და დასავლეთის რამდენიმე სოფელში. ჩვენ არც 10 კომლიანი და ძალიან პატარა სოფლები დაგვიწყებია და ბევრისთვის ალბათ სიახლეა, მაგრამ ჩვენ 4 წლის თავზე გვინდა მოგახსენოთ, რომ ლიბერთი ბანკის 60 ავტობუსში დავნერგეთ ჩვენი სერვისები და დღეს საქართველოს 1100 სოფელში მოგზაურობს ლიბერთი ბანკის ავტობუსი, სადაც ჩვენი სერვისები არის დანერგილი. სახუმაროდ ვიტყვი, რომ ერთადერთი ჩვენი სერვისი, რომელიც ლიბერთი ბანკის ავტობუსში პოპულარული არ არის, ეს გახლავთ ქორწინება, რაც გასაგებია. დანარჩენი სერვისები, რომელიც ამ ავტობუსებში გაიცემა, არის რა თქმა უნდა სასიხარულო ჩვენი მოქალაქეებისათვის. ვიზა ლიბერალიზაციის პროცესში არა მხოლოდ იუსტიციის სამინისტროს აპარატმა, არამედ სერვისების განვითარების სააგენტომ გადამწყვეტი როლი ითამაშა, იმიტომ რომ პირველი ბლოკი სამოქმედო გეგმის, რომელიც ეხებოდა მიგრაციას და შესაბამისად უსაფრთხო დოკუმენტებს, მთლიანად იუსტიციის სამინისტროს უფლებამოსილებას შეეხებოდა, მადლობა. და აქედან გამომდინარე, ჩვენ დიდი შრომა გავწიეთ იმისთვის, რომ დღევანდელი ქართული პასპორტი და ID ბარათი იყოს ევროპელი კოლეგებისთვის სანდო და მე მინდა თქვენის ნებართვით ყველა იუსტიციელს და პირველ რიგში მათ, ვინც ტიტანური შრომა გასწია იმისთვის, რომ წელიწადში 1,000,000 სამოქალაქო აქტი გაეციფრულებინა
ესერი არიან ის ადამიანები, რომლებიც არასდროს საჯაროდ არ ჩანან, მაგრამ მათ გარეშე ვიზა ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმა წარმატებული ვერ იქნებოდა. ამიტომაც არის, რომ დღეს, როდესაც მოქალაქე მიდის საბუთის შესაცვლელად, ჩვენ ხედავთ ელექტრონულად მთელ პრეისტორიას, საბჭოთა დროიდან დღემდე მოყოლებული და თუ კი რომელიმე საბუთში, ბევრ თქვენთაგანს ეს ალბათ შემთხვევია კიდეც, პატარა შეცდომაა გაპარული, ჩვენ ამ შეცდომებს ვასწორებთ იმისთვის, რომ როდესაც შენგენის ზონაში შევა საქართველოს მოქალაქე, ჩვენი ევროპელი პოლიციელები, მესაზღვრეები დარწმუნებული იყვნენ, რომ ერთი საბუთის უკან დგას ერთი მოქალაქე და არა რამდენიმე პირი, რომელსაც სხვადასხვა სახელი აქვს, სხვადასხვა გვარი აქვს, თვე და აწელი აქვს შეცდომით. საარჩევნო სია იყო ყოველთვის ძალიან დიდი სისუსტე ჩვენი ქვეყნის და 4 წლის განმავლობაში 2 პროექტი განვახორციელეთ. იყო საველე სამუშაოები, კარზე დაკაკუნებით, სადაც ჩვენ აღმოვაჩინეთ არაერთი ადამიანი გარდაცვლილი, აღმოვაჩინეთ ადამიანები, რომლებიც გარდაცვლილად ირიცხებოდნენ, მაგრამ გაგვიხარდა და ცოცხლები არიან, ისინი დავაბრუნეთ საარჩევნო სიაში, დავადარეთ მილიონობით მონაცემი, გავეცით მილიონზე მეტი პირადობის მოწმობა უფასოდ და მე მინდა კიდევ ერთხელ საჯაროდ მხარდაჭერა გამოვცხადო პირადობის ელექტრონულ მოწმობას, რომელიც არ არის უბრალოდ პირადობის მოწმობა, ეს არის ის დოკუმენტი, რომელზეც არის მიბმული ჩვენი საარჩევნო სია და დემოკრატიული არჩევნები. დღეს ამ პროექტების წყალობით ჩვენ საარჩევნო სიაში 2.800.000 მონაცემი არის უტყუარი, ანუ 2.800.000 ამომრჩევლის შესახებ ჩვენ ვფლობთ ზუსტ ინფორმაციას და ისინი არის გაუყალბებელი. ჩვენი მონაცემთა გაცვლის სააგენტო ამჟამად მთლიანად არის გადართული და მუშაობს პრემიერ-მინისტრის ინიციატივაზე ბიზნეს სახლის შესახებ, რადგან ჩვენ, როგორც ეს არის მთავრობის ნება, არ ვფიქრობთ, რომ მთავარი მიზანი უნდა იყოს ფიზიკური ინფრასტრუქტურა, ფიზიკური ადგილი, სადაც მიხვალ და უცბად მიიღებს სერვისებს, ეს უნდა იყოს ელექტრონული სერვისები და ძალიან მალე ჩვენ გვექნება როგორც ელექტრონული პირადობის პინ-კოდის აღდგენის პროგრამა, ჩვენს ფრანგ კოლეგებთან ერთად მუშაობთ ამაზე და გაზაფხულიდან ჩაირთვება, ასევე Mobile ID-ს პროგრამა, რომელიც საშუალებას მოგცემს, რომ ჩვენი იურიდიული პირებისთვის, მოქალაქეებისთვისაც, მაგრამ პირველ რიგში იურიდიული პირებისთვის დავნერგოთ ყველა მათთვის საჭირო სერვისი, რომელიც ჯიბეში რომ მობილური გვაქვს, იმით იქნება ხელმისაწვდომი და ასევე მთავრობის ინიციატივა უკვე პარლამენტშია, იმედი გვაქვს ჩვენ პარლამენტის მხარდაჭერის, რომ ელექტრონული ხელმოწერის სისტემა დაინერგოს ჩვენ სამართლებრივ სისტემაში, რაც შექმნის უნიკალურ შესაძლებლობას იმისა, რომ ტრანზაქციები განხორციელდეს უსაფრთხოდ. საჯარო რეესტრის ფარგლებში მუშავდება პროექტი, რომელიც პირდაპირ არის ასევე კავშირში ბიზნეს გარემოს გაუმჯობესებისა და ტრანზაქციის უსაფრთხოებისთვის და ძალიან ბევრმა ქვეყანამ ყურადღებით და ინტერესით მოისმინა ეს ჩვენი ინიციატივა, იმიტომ რომ ჩვენ ვიქნებით ერთ-ერთი პირველი ქვეყანა, ვინც ამას გააკეთებს და გაისად დავნერგავთ სრულიად ახალ ტექნოლოგიას, რომელსაც ბლოკჩეინის ტექნოლოგია ჰქვია, სადაც განთავსდება ინფორმაცია, თუნდაც იმის შესახებ, ვინ რა უძრავ ქონებას ფლობს და ეს სისტემა დაინერგება არა მხოლოდ საჯარო რეესტრში, არამედ ნოტარიუსთა პალატაშიც და როგორც კი შეიტყვეს ჩვენმა ევროპელმა კოლეგებმა, რომ ჩვენ ამას ვნერგავთ, გვექნება პატივი, რომ გაზაფხულზე ზამთრის დასასრულს, გაზაფხულის დასაწყისზე ჩვენ ვუმასპინძლოთ გერმანიის ნოტარიუსთა პალატას, რომლებიც დაინტერესდნენ თუ როგორ ვაპირებთ და ვაკეთებთ ამას. ბლოკჩეინის სისტემის დანერგვა, მე ვიცი, რომ ძალიან გაუხარდება კერძო სექტორსაც, ისევე როგორც Mobile ID-ს და PIN-კოდის აღდგენის თემები, რადგან ეს მოითხოვს ინვესტიციებს. ამ ინვესტიციის განხორციელება არ არის საინტერესო საწყის ეტაპზე კერძო სექტორისთვის, ჩვენმა სიპებმა ეს ინვესტიცია გასწიეს იმისათვის, რომ შემდეგ მომხმარებელი, ანუ ბიზნესმენი, მომხმარებელი, ანუ მოქალაქე იყოს უფრო კმაყოფილი და თუ მერე ვინმე ამ სერვისებს განავითარებს, უკვე ინვესტიციაც მათთვის იყოს მიმზიდველი და საინტერესო. იუსტიციის სახლი ბევრს გონია, რომ არის ძველი ინსტიტუტი. იუსტიციის სახლი როგორც ორგანიზაცია ჩამოყალიბდა 2013 წლის თებერვალში.
იუსტიციის სახლი როგორც ორგანიზაცია ჩამოყალიბდა 13 წლის თებერვალში. ეს არის ის დრო, როცა დაინიშნა პირველი თანამშრომელი. მანამდე ამ სიბს არც ერთი თანამშრომელი არ ჰყავდა, ეს იყო უბრალოდ გაჭრილი ლენტი, აგებული უზარმაზარი ინფრასტრუქტურა, რომლის ხარვეზებსაც დღესაც ვასწორებთ, ისევე როგორც მანამდე გახსნილი 12 ფილიალისა და ჩვენ გვაქვს სპეციალური გეგმა 12 ფილიალის ხარვეზების აღმოფხვრისა, რომელიც ძალიან მოსაწყენი გეგმაა და ამიტომ აქ არ წარმოგიდგენთ. ჩვენ ეს ორგანიზაცია პრინციპში ნულიდან ავაწყვეთ, ერთიანი სატელეფონო ცენტრის დაფუძნებიდან უფრო განვითარებული ელ-სერვისების ჩათვლით და მივედით იქამდე, რომ რა ძალიან გვეამაყება, რომ 2015 წელს უკვე შევძელით, რომ იუსტიციის სახლის ვებგვერდის აფხაზურენოვანი ვერსია ჩაგვეშვა და გქონოდა ისეთი მომსახურებები, როგორც ვებგვერდზე, ასევე ტელეფონით, რომ მოქალაქეებმა იქნებიან ისინი ქართულენოვანი თუ აფხაზურენოვანი თუ უცხოელები, რომლებისთვისაც სპეციალური დესკი გავხსენით იუსტიციის სახლში და ასევე სატელეფონო მომსახურება მიიღონ კონკრეტული პასუხები სწრაფად და ჰქონდეთ მომსახურების მაღალი ხარისხი. იუსტიციის სახლში ჩვენ ეხლა გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი შშმ პირებთან დაკავშირებული, პანდუსები მოწყობილია, მაგრამ როგორც გვახსენებენ შშმ პირები, ჩვენი უფლებები არ არის პანდუსებიო, ხშირად ამბობენ, ეს უფრო შორს მიდის, ვიდრე უბრალოდ პანდუსებია, ამიტომაც ჩვენ UNDP-სთან და ჩვენს სხვა ევროპელ კოლეგებთან ერთად გვაქვს ბიზნეს პროცესების დამუშავების სერიოზული გეგმა, რომელიც ეტაპობრივად ერთვება და თუნდაც უსინათლო ადამიანს შეიძლება მარტო მოვიდეს და მარტომ განახორციელოს ყველა ის სერვისი, რომელსაც სხვა მოქალაქეები ახორციელებენ. და ბოლოს იუსტიციის სახლში ჩვენ დავნერგეთ, ვცდილობთ მივბაძოთ სკანდინავიის ქვეყნებს, რომელიც ყველაზე სამაგალითო ქვეყნები არიან ქალთა და ბავშვთა უფლებების დაცვის სფეროში და დავიწყეთ, როგორც მათ აქვთ ეს იუსტიციის სახლში პროექტი, რომელსაც ქვია კეთილი იყოს შენი მობრძანება. ეს არის პროექტი, რომელიც გულისხმობს ამ ეტაპზე სახსრების სიმწირის და გამო მხოლოდ იმ მშობლისთვის, რომელიც სოციალურად დაუცველია, პირველადი მოხმარების საგნების გაცემას დაბადების რეგისტრაციის მოწმობასთან ერთად, რომელიც მას დააზოგინებს 50 ლარს და გამოკითხვა რაც ჩავატარეთ 4 თვის წინ დაინერგა ეს სერვისი, მოწმობს, რომ ყველა დედა სოციალურად დაუცველი, რომელიც ამ 50 ლარიან საჩუქარს ღებულობს, სულ პირველადი მოხმარების საგნები დევს შიგ ჩვილისთვის, მოგვიწოდებს, რომ ეს პაკეტი გავამდიდროთ და მე ამ გამოწვევას ვიღებ და სახსრების და მიხედვით, რაც გვექნება, ჩვენ შევეცდებით ეს გავამდიდროთ და ასე ვთქვათ, ყველა დედისთვის ხელმისაწვდომი გავხადოთ მომავალში. მე მინდა ყველა პარლამენტარს, ვინც აქ ბრძანდება, წინამოწვევის პარლამენტს, მთავრობას გადაუხადო მადლობა, იმიტომ რომ თქვენს გარეშე ვერ იქნებოდა დანერგილი ის უპრეცედენტო მიწის რეგისტრაციის პროექტი, რომელიც ჩვენ დავნერგეთ ჩვენს ქვეყანაში. ძირითადად მაჟორიტარებმა იაქტიურეს, ხელი შეგვიწყვეს და რა თქმა უნდა შემდეგ უკვე აღმასრულებელი ხელისუფლების მისი მეთაურის მხარდაჭერით ჩვენ შევძელით ეს გაგვეკეთებინა. როგორც თავში გითხარით, 1 აგვისტოდან დღემდე 60,000 ნაკვეთია დარეგისტრირებული უფასოდ. ეს მონაცემები იყო ძალიან მოკრძალებული ადრე, 10 წელს იმავე პერიოდში 13,000, 13 წელს 25,000, შარშან კი მხოლოდ 27,000 წელს, ამავე პერიოდში გვაქვს 60,000 მიწა. სუსტი რგოლები ჰქონდა ამ რეფორმას, მაგრამ დღეს ისინიც კი ძლიერდებიან, ეს იყო თვითმმართველობები და ამზომველები, მაგრამ ბოლოთვის მაჩვენებლები აჩვენებს, რომ მათაც მიიღეს უკვე მესიჯი იმასთან დაკავშირებით, რომ თავარია მოქალაქე და არა ის თუ რას ვფიქრობთ ჩვენ მოქალაქეზე. მაცნე არის ყველა ქვეყანაში ოფიციალურ ჟურნალს, რომ უწოდებენ დასავლეთ ევროპაში, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი
სამართლებრივი სახელმწიფოს, ანუ კანონის უზენაესობის სახელმწიფოს შექმნის სფეროში, რადგან ის არის ერთადერთი ოფიციალური ორგანო, რომელიც აქვეყნებს კანონებს. ჩვენ ძალიან ბევრჯერ წინა პერიოდებში დამოუკიდებლობის შემდეგ გვსმენია, რომ პარლამენტს მიუღია ერთი კანონი, ხოლო მაცნეში უკვე პარლამენტის მიერ მიღებული კანონი ჩასწორებულა კიდეც პოლიტიკური მართველი გუნდის ნებიდან გამომდინარე. ეს რა თქმა უნდა დასრულდა, მაგრამ მოხდა უფრო მეტიც. 2012 წელს ჩვენ ვნახეთ, რომ კანონები იყო ფასიანი. ეს რას ნიშნავდა? ნიშნავდა იმას, რომ მოქალაქეს რომ გაეგო რა კანონი მოქმედებს ქვეყანაში, ამისთვის ფული უნდა გადაეხადა. 13 წლის იანვრიდან ყველა კანონი მოქალაქეებისთვის გახდა უფასო და დღეს მოქალაქეს შეუძლია განჭვრიტოს საკუთარი საქციელი და ის დაუქვემდებაროს კანონს, რაც არის ფუნდამენტი სამართლებრივ სახელმწიფოში. მაცნე არის ელექტრონულ სერვისებზე მორგებული, ძალიან ბევრი რამ გაკეთდა მობილური აპლიკაციით დაწყებული პარლამენტში ჩვენი დეპუტატებისთვის მათ ეკრანებზე მაცნის დანერგვის სერვისით დასრულებული და ჩვენ ისიც კი მოვახერხეთ, რომ მაცნე გვექცია ფინანსურად მდგრად დაწესებულებად, როგორც მანამდე ის არ ყოფილა და ამან კი საშუალება მისცა მაცნეს, რომ დახმარებოდა მოსამართლეებს და თბილისის სასამართლოში ჩვენ შევიტანეთ ასევე არამხოლოდ ფიზიკური ინფრასტრუქტურა კომპიუტერების სახით, რისი სახსრებით თვითონ მართლმსაჯულებას იმ დროს არ ჰქონდა, არამედ მაცნეს ოფლაინ და ონლაინ აპლიკაციები. ორი სიტყვით მოგახსენებთ ჩვენს ყოფილ პატიმრებზე, ჩვენ 12 წლის ნოემბერში დავაფუძნეთ ყოფილი პატიმრების რესოციალიზაცია რეაბილიტაციის პროგრამა დანაშაულის პრევენციის ცენტრში. დღეს ჩვენ დღემდე გვყავს 1800 ყოფილი პატიმარი, რომელმაც ჩვენს ხელში გაიარა და რეციდივის მაჩვენებელი, ანუ იმ პატიმართა პროცენტული მაჩვენებელი, ვინც ხელმეორედ ჩაიდინა დანაშაული, არის მხოლოდ 3%. 97% არის წარმატებული შემთხვევები. ამ ყოფილი პატიმართაგან ჩვენ ძალიან ბევრი სერვისი მივაწოდეთ მათ თქვენი დახმარებით, ჩემი კოლეგა სამინისტროების დახმარებით, არასამთავრობო სექტორის, საერთაშორისო ორგანიზაციების, კერძო სექტორის დახმარებით. დღეს დანაშაულის პრევენციის ცენტრს ყავს 300-ზე მეტი პარტნიორი ორგანიზაცია, რომლებთანაც ერთად ჩვენ მათთვის გავცემთ სერვისებს. შედეგი რა არის? შედეგი არის ის, რომ ამ ადამიანებმა ისარგებლეს მრავალი სერვისით დაწყებული სტატუს მოშორებით, უფასოდ, რაც ძალიან ძვირი სერვისია. ეს არის სტიგმა, რომელსაც იღებს ადამიანი ციხეში და შემდეგ ხელებსაც ვერდებს მაგიდაზე, როდესაც მიდის დამსაქმებელთან გასაუბრებაზე და ეს არის რეალურად შეიძლება ვერ წარმოვიდგინოთ, მაგრამ მართლაც არის ხელშემშლელი ფაქტორი. ძირითადად ბავშვებს, ციხეში მყოფ ბავშვებს მოვაშორეთ ჩვენ სტატუ 92 ბავშვს და 30-მდე სრულწლოვანს. მათ ისარგებლეს ასევე გადამზადების მარტივი სერვისებით, ზოგმა ფარმაცევტის კურსებით, აი ეს პროფტექნიკუმის პროფესიული სასწავლებლები, რომლებიც განვითარდა, გაძლიერდა, ჩვენ განათლების სამინისტროსთან ერთად ყოფილი პატიმრების ჩავრთეთ პროფესიული გადამზადების კურსებში და ასევე იუსტიციის სამინისტრომ გასცა მცირე გრანტები მათზე, რაც იმას ნიშნავს, რომ დღეისთვის 260 ყოფილი პატიმარი დასაქმდა ან თვით დასაქმდა და 80 ბიზნესიდეა დაუფინანსდათ. მთლიანობაში ეს იძლევა იმ ოჯახების რიცხვს, სადაც ყოფილ პატიმარს, რომელსაც თითქოს ციხიდან რო გამოვიდა მომავალი არ უნდა ჰქონოდა, ამ ოჯახებს ყოფილი პატიმარი თვითონ ქალები მათ შორის თვითონ უზრუნველყოფს საბაზისო საჭიროებების მხრივ. იუსტიციის სასწავლო ცენტრი ასევე გახდა ფინანსურად მდგრადი ორგანიზაცია. მან პირველად მიიღო ISO სერტიფიკატი, რომელიც უკვე უცხოელებისთვისაც სანდო დაწესებულებად აქცევს მას. დღეს ჩვენ უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ვართ წარმატებული ცენტრი. ჩვენ უკვე უცხოეთიდანაც გვყავს ჩვენ ტრენერები. ყველაზე თვალსაჩინო ტრენერი, ვინც სასწავლო ცენტრს ყოლია, ეს არის ქალბატონი ჩერიბლერი, რომელიც ჩამოვიდა და არამხოლოდ იუსტიციის სამინისტროს, არამედ სხვა სამინისტროს საჯარო მოხელეებიც გადაამზადა საარბიტრაჟო დავების სფეროში. ჩვენ ჩავრთეთ 50 საჯარო მოხელის პროექტი და სტუდენტებს მივეცით საშუალება,
რომ ერთწლიანი გადამზადების კურსი გაევლოთ და გამხდარიყვნენ საჯარო მოხელე. საჯარო მოხელე არის თავისებური მენტალიტეტი, არის თავისებური უნარ-ჩვევები და აქედან გამომდინარე ის სტუდენტი, რომელიც გამოთქვამს ამის სურვილს, მზადდება და ხდება საჯარო მოხელე და 100% თითქმის ამ პირველი პროექტის მონაწილეებისა უკვე დასაქმდა იუსტიციის სამინისტროს სისტემაში და არიან წარმატებული და კარგი პერსპექტივის მქონე ახალგაზრდები. ამ ცენტრში ჩვენ პირველად დავნერგეთ ასევე ქართული ენის ცოდნის დონის განმსაზღვრელი ტესტი. ეს თითქოს ღიმილის მომგვრელია, მაგრამ დიახ, ჩვენ საქართველოში დღეს გვჭირდება რომ შევამოწმოთ საკუთარი თავები და საჯარო მოხელეები, როგორ ვიცით, ქართული და სასწავლო ცენტრმა ეს იკისრა. დღეს ჩვენ ევროპული სკალით ვამოწმებთ ქართული ენის ცოდნის დონეს და ასევე ბევრი უცხოელი ინტერესდება და გადის ამ ტესტირებას იმისთვის, რომ გქონდეს შესაბამისი სერტიფიკატი. ნოტარიუსები. ბევრი წლის მანძილზე ნოტარიუსები იყვნენ საზოგადოების მხრიდან კრიტიკის საგანი და მე დღესაც ძალიან მტკივნეულად განვიცდი, ხანდახან, ადრე სისტემატურად იყო ხოლმე, ხანდახან გვესმის, ნოტარიუსი კი არა ვარ, ბეჭედი რომ დაგირტყა. რა თქმა უნდა, ჩემთან ერთად 280 ნოტარიუსი ამას ასევე განიცდის, მაგრამ ეს ფრაზა რაც უფრო დრო გადის, ნაკლებად გვესმის და ჩვენ ვიცით, რომ რაც მეტად იქნება ნოტარიუსი განვითარებული, მით ნაკლებად იქნება ეს ფრაზა პოპულარული. ჩვენ შემოვიტანეთ სანოტარო მედიაციის სერვისი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პირველი 3 წლის მანძილზე 2013 წლიდან ჩაირთო ეს სერვისი და თუ მეზობელი სახლში წყალს ჩამოგიშვებთ, ან გარაჟზე გაქვთ დავა, ან მიწაზე გაქვთ დავა, უწახვალთ სასამართლოში, ნოტარიუსი ახორციელებს მედიაციას, მაგრამ ყველა ტიპის ახალსამართლებრივ კულტურას სჭირდება კანონით ხელშეწყობა. 13 წლიდან 16 წლის აგვისტომდე სულ განხორციელდა 6 სანოტარო მედიაცია, რაც არის სასაცილო ციფრი. 1 აგვისტოდან დღემდე, იმიტომ რომ მიწის რეგისტრაციის პროექტში ჩვენ კანონით გავხადეთ სანოტარო მედიაცია თითქმის სავალდებულო, 80-მდე სანოტარო მედიაცია არის წარმატებით დასრულებული 6 თვეში. ეს ნიშნავს იმას, რომ სამეზობლო დავები აღარ წავიდა სასამართლოში და მოგვარდა სანოტარო ბიუროებში. ამიტომ მე კიდევ ერთხელ მინდა ჩვენს მოქალაქეებს მოუწოდო, რომ ისარგებლონ სანოტარო მედიაციით იმისთვის, რომ არ შევაწუხოთ მოსამართლე, რომელსაც ჩვენგან განსაკუთრებული მხარდაჭერა სჭირდება. ჩვენ დღეს ვართ ეროვნული არქივის ამ პავილიონში, ამიტომ ეროვნულ არქივზე რამდენიმე სიტყვით გეტყვით, თუ რამხელა ნაბიჯები გადადგა ამ ინსტიტუტმა, რომელიც 1920-იან წლებშია დაარსებული ამ ბოლო 4 წლის მანძილზე. ჩვენ 2013 წელს ეროვნულმა არქივმა პირველად შეძლო თავის ისტორიაში და იუნესკოს მსოფლიო მეხსიერების საერთაშორისო რეესტრში შეიტანა ეროვნულ არქივში დაცული ისეთი დოკუმენტები, როგორიც არის ვახუშტი ბაგრატიონის აღწერა სამეფოსა საქართველოსა და გეოგრაფიული ატლასი და 2015 წელს იუნესკოს იმავე რეესტრში შეტანილი იქნა ეროვნულ არქივში დაცული 8 უძველესი ხელნაწერი მე-19-15 საუკუნეების, მათ შორის უძველესი ბიბლია. ჩვენ სახალისო პროდუქციად შევქმენით ეროვნულ არქივში დაცული მასალებისგან და იმ ბრენდირებულ მაღაზიაში, რომელიც ამ პავილიონის მეორე სართულზე მდებარეობს, ყველას შეუძლია, მათ შორის ტურისტებს, რომლებიც მოდიან და შეიძენენ იმ პროდუქციას, რომელიც შევქმენით. ყველაზე ის, რაც მოგწონს და გვეამაყება, იმიტომ რომ გვახსენებს ბავშვობას, არის მაგალითად SoundCloud-ის პლატფორმაზე გავრცელებული ჩვენი აუდიო მეხსიერება და პირველ რიგში ის ქართული ზღაპრები, რომელიც კედელზე მიმაგრებული რადიოდან ყველას გვესმოდა ბავშვები რომ ვიყავით. ჩვენ ეს პროდუქცია მე თხოვეს და ეროვნული არქივის თანამშრომლების სახელით მინდა სასაჩუქრად ღონისძიების ბოლოს გადავცე საქართველოს პრემიერ-მინისტრს, ხოლო მინისტრებს მოგიწოდებთ, რომ ჩვენთან ერთად მაღაზია მოინახულოთ და სიმბოლურად სხვადასხვა უძველესი ხელნაწერების ალბომები, თუ პირველი რესპუბლიკის შესახებ უნიკალური გამოცემა ნახოთ და თუ დაინტერესდებით საახალწლო სასაჩუქრე პაკეტებადაც შეიძინოთ. მნიშვნელოვანია ასევე, რომ ჩვენ
მრავალი წლის უნაყოფო მცდელობები დავასრულეთ წარმატებით და ჟენევიდან 2 წლის წინ ჩამოვიტანეთ ჩვენი პირველი და უკანასკნელი ელჩის, ერთა ლიგაში ელჩის ხარიტონ შავიშვილის არქივი. ეს იყო არქივი, რომელიც ჟენევაში ინახებოდა მას შემდეგ, რაც საქართველოში შემოვიდა საოკუპაციო ჯარი 21 წლის თებერვალში და რეალურად ჟენევის არქივი ინახავდა მას, ისე რომ ძნელად იყო ხელმისაწვდომი, ისე რომ გამოეტანებინათ, ასე ვთქვათ, ჩვენით შევძელით იქ ჩასვლა, ჩვენივე აპარატურით, დავამზადეთ ავთენტური ასლები და ხარიტონ შავიშვილმა უკვე ჩვენს ეროვნულ არქივში დაიდო ბინა. მე მინდა ასევე მოწოდება გავაკეთო, რომ თითოეული თქვენთაგანის ოჯახში, თითოეული თქვენი ნაცნობის ოჯახში შეიძლება ინახება უნიკალური დოკუმენტები, ფოტოები, არქივი, რომელიც არ გინდათ რომ დარჩეს ისე ყუთებში ან კარადებში და გინდათ რომ დაუტოვოთ შთამომავლობას. ასეთი ოჯახები მრავლადაა, მოაქვთ ეროვნულ არქივში თავიანთი საოჯახო მასალები, ჩვენ ორიგინალებს ვაბრუნებთ, ვინახავთ ავთენტურ ასლებს და ასე მოიქცნენ მაგალითად აკაკი შანიძის, ვაჟა გვახარიას, ვახტანგ ჟორდანიას, მარიკა ლორთქიფანიძის, ილია ვეკუას, თენგიზ აბულაძის, ლანა ღოღობერიძის, ნანა ჯანელიძის, ძმები შენგელაიების და სხვათა ოჯახები, რომლებმაც პირადიან საოჯახო არქივები გადმოსცეს ეროვნულ არქივს, სადაც ისინი შეინახება სამუდამოდ, შეინახება დაცულად. მე უბრალოდ არ მინდა რომ კიდევ გავაგრძელო, იმიტომ რომ 4 წლის მანძილზე ჩვენ ძალიან ბევრი საქმე ვაკეთეთ. მინდა მადლობა გადაუხადო პრემიერ-მინისტრს, იმიტომ რომ ჩვენ მესამე ანგარიში გქონდა შარშან-შემოდგომაზე და წელს 4 წლის თავზე ჩვენ პირველად იუსტიციელებს გვაქვს პატივი, რომ ჩვენს ანგარიშს ისმენდეს საქართველოს პრემიერ-მინისტრი. ეს ჩვენთვის ძალიან დიდი მხარდაჭერაა. მადლობა ამისთვის, მადლობა ჩემს კოლეგებს, ყველა იმ უწყებას, რომელიც ხანდახან მტკივნეულ, მაგრამ საჭირო რეფორმებში მხარს გვიჭერდა და ჩვენ ნახავთ ძალიან მალე, რომ ის რეფორმები, რომლებიც მოვითმინეთ, დავითმინეთ ხანდახან, მათ შორის კერძო სექტორმა, საჯარო სექტორთან ერთად მოიტანს იმ ძალიან დიდ წარმატებას, რასაც სიმბოლურად ჩვენ შევეცადეთ ამ კარის ფუნქცია მიგვეცა, იმიტომ რომ ჩვენი ბუნებრივი ოჯახი არის ევროპა, ეს არის ის გზა, რომელიც ქართველი ხალხის არჩევანია და არც ერთ 5500 იუსტიციელიდან არც ერთს არ დაუშურია ის მკაცრი მიდგომები ხანდახან მოეთმინა იმისთვის, რომ ჩვენ წინ გვევლო ევროპულ გზაზე უფრო სწრაფად, რადგან ჩვენ არ გვაქვს განვითარებისთვის დრო. ჩვენ უნდა განვითარდეთ სწრაფად, იმიტომ რომ განვითარებული საქართველო, დემოკრატიული საქართველო არის ერთადერთი იარაღი ოკუპირებულ ქვეყანაში იმისთვის, რომ ჩვენ დეოკუპაციას მივაღწიოთ ერთ დღეს მშვიდობიანი გზით, გავერთიანდეთ საბოლოოდ ევროპულ ოჯახში და შევასრულოთ ის დანაპირები რეფორმები, რომლის პლატფორმაზეც ეს მთავრობა იქნა ისე კიდევ ერთხელ ნდობა გამოცხადებული ჩვენი პარლამენტის მხრიდან სულ რამდენიმე კვირის წინ. დიდი მადლობა, თქვენ გაქვთ ბროშურები, იმედია არ იქნება მოსაწყენი წასაკითხი და უფრო დეტალურად გაეცნობით იმას, თუ რით ვიყავით დაკავებული ბოლო 4 წლის მანძილზე. მადლობა მედიას, რომელიც ხშირად გვაკრიტიკებდა, მაგრამ ასევე გვაძლევდა საშუალებას იმისა, რომ პოზიტივიც მიგვეტანა ჩვენს მოქალაქეებამდე. უღრმესი მადლობა ყველას და გილოცავთ დამდეგ ახალ წელს.